საქართველოს იუსტიციის მინისტრის ვიზიტი ყატარში. თია წულუკიანი ყატარის პრემიერ-მინისტრს, რომელიც ამავე დროს ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრისა, შეიხ აბდულა ბინ ნასერ ბინ ხალიფა ალ თანის შეხვდა. პრემიერ-მინისტრთან შეხვედრისას მხარეებმა სხვა საკითხებთან ერთად ელექტრონული მართლობის განვითარების ასპექტებზეც ისაუბრეს და ერთმანეთს ამ მიმართულებით საქართველოსა და ყატარის მიერ მიღწეული პროგრესი გაუზიარეს. თია წულუკიანი მოადგილეებთან ერთად ყატარის გენერალურ პროკურორსაც შეხვდა. იუსტიციის სამინისტროს დელეგაცია დოჰაში ყატარის მხარის მიწვევით იმყოფება და ვიზიტი ხვალ დასრულდება. ჩვენ შევთანხმდით, რომ უფრო კონკრეტული კონტურები ჩვენი ორმხრივი თანამშრომლობის უკვე დაიხვეწება და საბოლოო ფორმას მიიღებს. ერთის მხრივ საქართველოს იუსტიციის სამინისტროს, ხოლო მეორის მხრივ ყატარის იუსტიციის სამინისტროს მიერ შემოთავაზებულ შეთანხმების პროექტში. იუსტიციის მინისტრის კაპიტონ თეა წულუკიანის დღევანდელი ვიზიტი ყატარში რამდენიმე მნიშვნელოვანი მომენტის გამო არის აღსანიშნავი. უპირველეს ყოვლისა, ის ემსახურება ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობის გაღრმავებას, რადგან კატარი არაბული ყურის სახელმწიფოა, თანაც ჩვენი მნიშვნელოვანი პარტნიორი.